Sticky Dazar Lebul Rayonips, Amdrum de Armiet of the Badini Tali, Agretue Gaze, Amdrum de Ardas Rebula, Tal, also Plepsi Zara Lis Datulis, Processit. Polo Informatia, Sticky Dazar Lebulik, Ahatidan Ahlachoni correspondent, Tia Alaver de Shuli, Mogot Pisromos, Pilda Peter Shicharto, Tia Ramp Gomareo Bari, set with Dazar Lebul Soplepsi. მოგესალმებით, ამთა მიუხედავად იმისა, რომ კახეთში სტიქიისგან მიყენებული ზიანის დათვლა და აღწერა სპეციალური კომისიების მიერ ინტენსიურად მიმდინარეობს ამდრომდე, ზარალის საბოლოო შედეგები ჯერ კიდევ ცნობილი არ არის. მეხუთე დღეა ვერ ხერხდება დაზარალებული მოსახლეობის ნაწილისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის პირობების აღდგენა. ამდრომდე ელექტრომომარაგების გარეშე რჩება თელავის სამშობიარო სახლი, ასევე ელექტროენერგიის, სასმელი წყლის და ბუნებრივი გაზის გარეშეა დარჩენილი გურჯაანის მუნიციპალიტეტის დაზარალებული სოფლების ნაწილი, კახიფარის, კალაურის და ვაჩნაძიანის მოსახლეობა ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ სტიქიის შემდეგ მათი საყოფაცხოვრებო პირობები უკიდურესად მძიმეა და მიუხედავად იმისა, რომ სოფლებში აღდგენითი სამუშაოები ინტენსიურად მიმდინარეობს, სტიქია იმდენად მასშტაბური და ძლიერი იყო, რომ სრული რეაბილიტაცია ამდრომდე ვერ ხერხდება. ჩვენ შეგვიძლია დაზარალებულ მოსახლეობას მოусმინოთ. შუქი არ არის, იმიტომ რომ კარზე სტიქია რომ მოხდა, დაგლიჯა ხეები დაეცა მავთულებს, ბოზები დაგლიჯა და სულ დაბლაყრია მავთულები, სანამ არ გადააბავენ. ბოზები კი ჩაყარეს, მაგრამ ჯერ ხოდრო უნდა იმის გადამას იმის ხეების ამოკაფოს, რომ განთავისუფლდეს ეს. აი ხეები მოტეხილი ფიჩხები რაღაცების, ეხლა სოფელია, რაღაცას გამოუნახავთ და რაღაცით ვაკეთებს, საჭმელია თუ რა არის. გაზი არა გვაქვს, საერთოდ გაზი სოფელში არ არის გაყვანილი და. შუქი არა გვაქვს სტიქიის მერე. ალბათ აკეთებენ, გარეგანათება მოვიდა, ბინებში არა გვაქვს. Gazi ara gwaqs, patara balonebi zvatvirtinebt. Da saqmels ese vaketebt. Zalian mzime mdgomareobashi vat stikis mere. Arts gazi gwaq, arts tsqali gwaq, arts deni gwaq, an puri gamovatsva, arts pichxi gwaq, arts araferi ara gwaq. Gausadlsi mdgomareoba gwaq zalian. Minda gitkhat rom chven gushin guian sagamos shevqit kakhetis gubernatoris Georgi Guiniashvilis, romelma chventan saobarshi ganatskhada rom daqebulia infrastrukturis aghdgenti samushavebi dazaralebuli regionis 4-ve munitsipalitetshi Telavshi, Gurjanshi, Qvarelsa da Lagodekhshi. Lagodekhis dazaralebul soflebshi chamosulebi arian spetsialuri mushadjgupebi, romlebis dangreuli sakhlebis aghdgenes da dazianebuli sakhuravebs gadakhulvis samushavebs atsarmoeben. Amastan ertad Guiniashvilis ganatskhadebit energetikis saministro mushaobs 24 saatian rejimshi rom rats შეიძლება სწრაფად იქნას აღმოფხვრილი სტიქიისგან მიყენებული შედეგები და რეგიონს რეგიონს ელექტროენერგიის მიწოდება რამდენიმე დღეში აღუდგეს. ჩვენ შეგვიძლია გიორგი ღვინიაშვილს მოусმინოთ. საათიანი რეჟიმი არა მარტო თელავის ქალაქ თელავში, ზოგადად იმ რაიონებში, სადაც მოსახლეობა დაზარალდა, დღეს დაიწყო ძალიან მასიურად სახურავების შეკეთება და ეს უფრო მასშტაბურ ხასიათს მიიღებს შემდგომ დღეებში, რათა ძალიან მალე მოახდინოთ ამ სახლების იზოლირება, რომ ამინდის გაუარესების შემთხვევაში კვლავ არ მივიღოთ ცუდი შედეგი. Regionul უწყვეტი რეჟიმით მიმდინარეობს ხელისუფლების ინიციატივით დაწყებული საქველმოქმედო აქცია, რომელიც დაზარალებული მოსახლეობის პროდუქტების დახმარებას ისახავს, მისნათ ასევე დაზარალებული სოფლების გამგეობებში მიმდინარეობს პესტიციდების და 10 ლიტრ დიზელის საწვავის ტალონების განაწილებაც. გმადლობთ, ეს იყო თეა ალავერდაშვილი, რომელმაც სტიქიი დაზარალებული კახეთიდან ბოლო ინფორმაცია მოგვაწოდა.